გაწუხებულობა რად რო ნახე დავიხარეო, სრულიად გამოვიცვალე, წელშიაც ავიხარეო. რა ლამაზია წეულო, შენ ზვირთა ლაღნი ჩქერანი, გაფთრებულსა ტალღასა კლტდეს რო წაულენ თქერანი. შენ თვალს გარიდებ მაშინა, მთებისკენ წადის ქერანი, უნდომლად მამინდებიან ბეთქრულს ბეთქრულნი მღერანი. გულიც იქ იცევს თვალისა, იქ რომ მაღალი მთებია, ვინც რომ გიჟმაში გაგზარდა, ვის ძუძუს პირში გდებია. იმათ გალთაზენც მოხვდები, მათ ლოდი გულს ანწმდებია, ზაფხულში აღვალდებიან, გერდნიც კი სალის კლდისანია. ყვავი პირს ეკონებიან, ცივნი ნამცვევნი ცისანი, გახყუჩებიან იავსა, ჯიხვირთა ლოვით ლამაზი. აღარ აჩქერებს ქვიშათა, კლდით კლდეზე მხდომი გავაზი. ხან რომ ცამა იღრუბლება, ჩაბნელდებიან ხევები, გაჩნდება მერქთა ქციანი, ათთოლდებიან ხეები, კლდეზე დაიკეცება, ზვავთა და არძი ფრთები. თმებს უგული იყრის ნაკადი, ცისაკ დაიძდებს ცქერასა, შახპურებს გაალოცებული, შავი ზღრუბლების მღერასა. რა ხურმა უნდა გაუძლოს იმ მთების გულის წკერასა, ხშირად ვახეთქილს წვიმასა, სიპისა ქვის ღარები, აქა-იქ გაიმდრევიან პირგაშაული ღვარები. იზიდებიან შენკენა ის გრძნობისაგან მთვრალები, იმათ ვეღარა დაიჭერს თუ რკინის დახოტეს კარები. ახლა მტარიც გადიღრის და მზეც გადიulis გორასა, ნაცყვეთ-ნაცყვეტი ნისლები ხევებში სდგამენ გორასა, ვეღარა ვედვენ ბეჩავნი მთებისადმე ხის როლასა, მაგრამ ფიქრობენ ვაჟანი სახვალიო და ბრძოლასა.